ახალი პირველი ქართული სოციალური ქსელი მტრედი. ის ყველასგან განსხვავდება, რადგან შეიძლება გამოიმუშაო ამ საიტზე ფული. ასევე შეგიძლიათ განსხვავებული ფუნქციებით ისარგებლოთ, როგორებიც არის ხმის დაპოსტვა ან კომენტარის დამატება. მიიღოთ შეტყობინებები იმის შესახებ, თუ ვინ ესტუმრა თქვენს პროფილს და ვინ დაგათვალიერათ. საიტზე ასევე არის ქართული ფონტები, სტიკერები და რაც ყველაზე მთავარია, შეძლებთ თანხის გამომუშავებას. მალე დარეგისტრირდი ახლავე. პირველ რიგში მოდი დავიწყოთ მესიჯებით. აპლიკაცია გადმოუწერე Android-ზე და ნუ ხსნით მიმოწერას. Hello. ლამაზ ფერში აქ შეგვიძლია ფერები შევცვალოთ აი ამ ფუნქციის გამოყენებით და დავაყენოთ მწვანეზე, რა თქმა უნდა მწვანეზე, ნუ ძალიან ლამაზია. გიფები გვაქვს ასევე, გიფ სექცია. გვაქვს ასევე ქართული სტიკერები. გაიხარე. ესეთი მესიჯი გაიგზავნა ჩემს მეორე აკაუნტზე და გვაქვს რა თქმა უნდა ემოჯები, რომელიც ეტაპობრივად მერე და მერე დაემატება რა თქმა უნდა. და ნუ რაც ყველაზე მთავარია, თუ კი ჩვენს პოსტზე დააკომენტარეს ან რაიმე სხვის პოსტზე გვიპასუხეს, ჩვენ მოგვდის ეს ყველაფერი აპლიკაციაში პირდაპირ მესიჯობისას. მაგალითად, ახლა ჩემი პოსტზე დავწერ კიკი, ითქო და ეგრევე მოვა მესიჯი. აი, შეგვიძლია გამოვიდეთ და შეტყობინებაში გადავიდეთ და ესე იგი პოსტზე მტრედი დაფრინავს და კომენტარეს. კი, კი. საინტერესოა ისიც, რომ ძალიან მალე მოდის მესიჯი. ალბათ არც უნდა იყოს დაგვიანება ზოგადად, მაგრამ ნუ ქართული საიტისთვის, ქართულ საიტზე მაინც ესეც სისწრაფეს არ ველოდი. პროფილის შეცვლის ფუნქცია, შენახული პოსტების ნახვა, სტორები, პარამეტრები და dark version-ი. ძალიან მაგარი მესიჯებში წყვაკ dark version-ი. ახლა კი მიმოვიხილოთ თვითონ საიტზე გარეთ რა ხდება და არა მესიჯებში. პოსტის დამატება შეგვიძლია, მაგრამ ყველაზე კარგი ის არის, რომ შეგვიძლია voice-ი დაუპოსტოთ. აი ესე მარტივად. ვაჭერთ და voice პოსტავთ, ანუ დავადასტურებთ აქ მიკროფონის ნებართვას და ნუ შემდეგ უკვე voice-ი აი ესე იწერება, შეგვიძლია დაუპოსტოთ ჩვენი voice-ი, უთხრა ჩვენი სათქმელი ხმით მეგობრებს. აუცილებელი არ არის ვიდეო თქვნათ ეს ყველაფერი. გიფები გვაქვს აქ დაპოსტვის ფუნქციაც. ვაუ. ასევე გვაქვს ესე იგი marketplace-ი, ესე ვთქვათ, მოგეხსენებათ, როგორც Facebook-ში არის გაყიდვები. მსგავსად შეგვიძლია ახაც ნივთის, გასაყიდი ნივთი დაუპოსტოთ პირდაპირ ჩვენს პროფილზე. მეგობრების ნახავენ. გვაქვს ასევე ადგილმდებარეობა, ლოკაცია, მუსიკის დაპოსტვის ფუნქციაც გვაქვს, რაც ძალიან მაგარია, ფოტოს დაპოსტვა რა თქმა უნდა და ასევე გამოკითხვის დაპოსტვა შეგვიძლია. პოსტ ფუნქციები მე მგონი მშვენიერია, გამომდინარე იქიდან, რომ ხმის დაპოსტვა შეგვიძლია და ასევე პროფილზე შეგვიძლია დაუპოსტოთ გასაყიდი ნივთი, ასე ვთქვათ, და აუცილებელი აღარ არის, რომ დაუპოსტოთ ჯგუფებში, შეგვიძლია დაუპოსტოთ ჩვენივე პროფილზე. მარკეტის გვერდი, გადავედით მარკეტის გვერდზე. აი ესეთი არის მარკეტის გვერდი. აქ არის კატეგორიები, ასევე არის search-ის ფუნქცია, შეგიძლია მოძებნო თუ რა ნივთის ყიდვა გინდა. მოკლე, ეს არის shorts-ები, ანუ როგორც Instagram shorts-ი არის, როგორც TikTok-ი არის, როგორც Facebook shorts-ი არსებობს, ასევე გვაქვს აქაც shorts-ები, ანუ shorts-ების ფუნქციაც გვაქვს. შეგვიძლია მომეუხილოთ უკვე ბლოგის ველი, სადაც ფიქრობ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ველი საიტზე. ნუ აქ შედიხარ და ნახულობ ბლოგებს, კითხულობ ჩანახატებს, სტატიებს და ასე შემდეგ. აი როგორც ხედავთ, ესე ძალიან კარგი ფუნქცია, რაც ფიქრობ Facebook-საც აქამდე უნდა ქონოდა. გვაქვს ასევე გვერდები. აქ შეგიძლიათ შენი გვერდი შექმნა. ჯგუფები, გაცნობა, ო ეს საინტერესო იქნება ბევრისთვის. აქ იქნება ველი, სადაც იქნებიან ის ადამიანები, რომლებსაც სურთ რომ გაიცნონ ახალი ადამიანები. თამაშებიც გვაქვს, რა თქმა უნდა. Mario Nardi და ასე შემდეგ. თავად ლოგოც საინტერესოა საიტის და ტრენდები. აი ეს ველიც კი გვაქვს. აქ იქნება ყველაფერი, რაც იქნება ტრენდული, პოსტები და კომენტარებიც, რომ საინტერესოა. და აქ უკვე გვაქვს პროფილის პარამეტრები. ხო, ეს სხვათაშორის მესენჯერში იყო, თვითონ აპლიკაციაში, მტრედის აპლიკაციაში, მტრედსენჯერი დავარქვათ ამას. მოდი. დარეგისტრირდით მალე ამ საიტზე. დაემატება მონეტიზაციაც, შეძლებთ ფულის გამომუშავებას. და ნუ ეს სოციალური ქსელისთვის უდიდესი პლუსია, უდიდესი, და ეს იქნება ქართული. დარეგისტრირდით mtredi.com-ზე.